გამარჯობა, დღეს მინდა გაჩვენოთ ძალიან მაგარი ბინა, რომელიც მდებარეობს სარაჯიშვილიდან მიახლოებით 3-4 წუთის სავალზე, ძალიან ახლოს იდეალურ ლოკაციაზე. ეს ბინა არის 130 კვადრატი, შესაბამისად ძალიან დიდი არის, ახლა ვართ მისაღებ სივრცეში, რომელიც ასევე საკმაოდ სივრცულია. აქ გვაქვს შემოსასვლელი სივრცე, თავისი დიდი ორი კარადით, როგორც აქეთა მხრიდან, ისევე აქეთა მხრიდან. ასე შემოვდივართ პირდაპირ მისაღებ სივრცეში. მისაღები სივრცე შემოიფარგლება დიდი დივანით, რომელიც ასევე ძალიან რბილი და კომფორტული არის. მაგიდა ძალიან ხარისხიანი თავისი სკამებით, ფრანგული აივანი, საკმაოდ კარგი ხედით. ნათელი ბინაა ასევე, უბრალოდ დღეს ამინდში სამწუხაროდ არ გაგვიმართლა. აქეთა მხარეს გვაქვს, რა თქმა უნდა, დიდი ტელევიზორი. სამზარეულო, რომელიც იმიჯნება პატარა კუნძულით, სასადილო მაგიდა თავისი სკამებით, სრულიად უზრუნველყოფილი და მოწყობილი სამზარეულო, დიდი მაცივარი, იმიტომ რომ ამაზე ნაკლები ასეთ ბინაში არ უნდა გქონდეს. შემდგომ გადავდივართ საძინებელ ოთახებში. ეს კორიდორი მოიცავს სამ საძინებელ ოთახს და ერთ სველ წერტილს. დავიწყოთ პირველით. ეს არის ჩვენი პირველი საძინებელი, რომელშიც არის მოთავსებული ტელევიზორი, საწოლი, კარადა და აქვს თავისი პატარა აივანი. გადავიდეთ შემდგომ საძინებელზე. ეს არის მეორე საძინებელი, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია. განსაკუთრებით გამოვყოფთი ამ საძინებელს. აქ გვაქვს ასევე კარადა მოთავსებული, რეალურად აქეთა მხარეს დიდი სივრცე არის. ესეც მაგიდა თავისი სარკით, ძალიან ლამაზი განათებებით და აქეთ დიდი საწოლი ასევე მოთავსებული თავისი დიდი ტელევიზორით. გადავდივართ ბოლო საძინებელზე. საძინებელი, რომელიც შემოიფარგლება მხოლოდ დივანით, აქ არ არის საწოლი, თუმცა რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ორგანიზება შეიძლება თქვენი გემოვნებით. გადავდივართ სველ წერტილში, რომელიც ასევე საკმაოდ სივრცული, მინიმალისტური და ძალიან გემოვნებიანი არის. მე პირადად სააბაზანოში არაფერს არ შევცვლიდი. ჩემი აზრით ყველაფერი აქ ძალიან იდეალურია და იდეაში ბინაში არაფერი არ არის შეაცვლელი, თუმცა სააბაზანო განსაკუთრებით დიდ ყურადღებას იპყრობს. მოკლედ, ეს ბინა იყიდება. თუ დაინტერესდებით, აუცილებლად დაგვიკავშირდეთ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა.